თავისებურება ქართული იკონოგრაფიის, რომ გამოირჩევა ნამდვილად ბიზანტიური ხაწერისაგან და აი ეს თვითონ ეს ხატი, რომის შესახებაც დღეს უნდა ვისაუბროთ, განსაკუთრებული თავისებურებით გამოირჩევა, რაღაც გარკვეული პარალელები მერე თქვენს მიერ აღმოჩენილი არის დასავლურ, ასე ვთქვათ, ხაწწერაში და იქაურ ტრადიციაში. აი ამ ტრადიციის ისტორია თავისთავად საინტერესოა. სინამდვილეში ეს არის სწორედ ის ნიმუში, რომელიც უშუალოდ არის დაკავშირებული უფრო ქრისტიანულ დასავლეთთან და ჩვენი დღევანდელი მოხსენება სწორედ ამის ილუსტრირებადაც შეიძლება ჩაითვალოს. ყოველ ოთხ შაბათს 18 საათსა და 5 წუთზე ღვთისმეტყველების საათი. წამყვანთან დეკანოს გიორგი ხანთაძესთან ერთად. უფრო გვიან შუა საუკუნეებში, მას შემდეგ რაც ბიზანტიის დაცემა ხდება და აქ ხე ოსმალეთის იმპერია არსდება, თითქოს ერთადერთი აქეთ ირანის იმპერია, აქეთ ოსმალეთი ერთადერთი რაღაც დასავლეთში ჩნდება, როგორც რაღაც ქრისტიანულ განათლების მიღების და ასე შემდეგ საშუალებად ეს კავშირები ალბათ ხმაოდება და თან შემოსვლაც ხდება მისიონერების. რა თქმა უნდა, თუმცა ეს სარწმუნოებრივ საკითხზე დოგმატურზე არ აისახება იმდენად, რამდენადაც გარეგნულ ფორმებზე.